გავრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის მომდევნო სტუმრებთან ერთად. ჩვენთან სტუდიაში იმყოფებიან თავისუფალი უნივერსიტეტის ფიზიკის სკოლის კურსდამთავრებულები საბა შარიქაძე და გურამ ქართველიშვილი. მოგესალმებით. მადლობა. მადლობას მოგახსენებ ჩვენთან მობრძანებისთვის პირველ რიგში და მინდა მოგილოცოთ არნახული წარმატება, ძალიან გვასახელეთ და რა ვიცი, ბოლო პერიოდში სულ თქვენი სახელი და გვარები ისმის, ინტერნეტი აჭრელებულია და მართლა ძალიან მოხარულები ვართ და ძალიან გვიხარია, რომ დღეს თქვენ აქ იმყოფებით. მინდა მოგვიყვეთ ამ წარმატების შესახებ. როგორ აღმოჩნდით საზღვარგარეთ, აი ამ ტესტის ჩასაბარებლად და რა რამდენად რთული იყო იმ ბარიერის გადალახვა, რომელიც თქვენ შეძლეთ? საზღვარგარეთ არის თბილისში ბარდება ეს ტესტი. აი თბილისში ბარდება. ან ბარიერი რა ჩვეულებრივ, ესეთ ბარიერი და ის არ არის, უბრალოდ გამოცდა არის, რომელსაც ვეცადეთ რომ კარგი ფულები აგვეღოთ და ნუ ასეთო ისე გამოგვივიდა. ძალიან თავდაბლურად გითხრა, ეს არის უბრალოდ გამოცდა კი არა, ეს არის სასწაული, სასწაულად რთული გამოცდა. მათთვის ძალიან მარტივია ალბათ. თქვენთვის აღმოჩნდა, ნამდვილად აღმოჩნდა მარტივი, რადგანაც ეს რა ეს არნახული შედეგიც, ნუ კარი, ან დავამატოთ რომ საქართველოს არნახული შედეგი თორე ხა ხადია, ხა მსოფლიოს მასშტაბით იღებენ ასეთ ქულებს რა, ასე თუ ისე. ასე რომ მართალია მაღალი ქულა არის და საკმაოდ კარგი ქულა არის. თუმცა ჩვენ არ ვართ პირველები და არც ალბათ უკანასკნელები ვიქნებით. თუმცა არ არის ძალიან ხშირი ეს ყოველ ხარში. ხო, ხშირი არის, ხო, ამოძგული. საქართველოში პირობებში რეკორდია როგორც. საქართველოში ხო, თორნიკეს ქულა ნამდვილად რეკორდი იყო. ჩემი ქულა თორნიკესას მოყვებოდა, არ ვიცი ჩემი რეკორდი იყო თუ არა, შეიძლება თავის დროზე მოხსნილა ასეთი ისა ქულა. ჩვენი ფიზიკის სტუდენტების მიერ, რომლებიც ახლა სხვა შორის საზღვარგარეთ მოღვაწეობენ. მაგრამ აი ეს ქულა 980-დან 990, როგორც ვთქვით, საქართველოდან პირველი გავიდა რა. ეს ყო ფიზიკის იმაში, რა ქვია, გამოცდაში აღებული ქულა პირველი ასეთი. თორნიკე ხუტიშვილი, რომელიც ჩვენთან ერთად არ არის დღეს გარკვეული და საპატიო მიზეზების გამო, სამის კურსდამთავრებული ხართ, რომელმაც ესეთი წარმატება მოიტანა და მოიპოვა. მინდა აი ამ ტესტის შესახებ უფრო დაწვრილებით გვითხრათ, რა ტესტია, ვინ აბარებს და აი რატომ აბარებს, აი რატომ ჩააბარეთ ეს ტესტი, აი მომავალში ვთქვათ ის, რომ თქვენ ასეთი წარმატებულები გახდით ამ ტესტში, რა გზას გიხსნით? ეს უბრალოდ ინტერესია, თუ რა კვალიფიკაცია ეს ხოლმე. ეს ტესტი ვარდება ამერიკაში დოქტორანტურაზე სწავლის გასაგრძელებლად, აუცილებელი მოთხოვნაა ეს, რომ ჩავაბაროთ ტესტი და ძირითადი მიზანი ეს იყო, რომ ჩვენ ეს აპლიკაციებს ვაგზავნოთ ახლა ამ პირველ ორ კვირაში დეკემბრის უნივერსიტეტებში და შემდეგ დაველოდებით პასუხს უკვე. ხო, ანუ თვითონ ამ ტესტს ქვია, ესე იგი GRE, რაც იშიფრება როგორც, ესე იგი ის გამოცდა, რომელიც უნდა ჩააბარონ graduate-ებმა, ანუ მაგისტრატურის ან დოქტორანტურის მსურველებმა. ხო, და ეს არის ამერიკაში შემუშავებული გამოცდა. ნუ როგორც წესი არამხოლოდ ამერიკის უნივერსიტეტები იღებენ, მაგრამ ძირითადად მაინც გათვლილი არის, რომ აი ამერიკაში ჩასაბარებელი ეს ტესტი უნდა ჩააბარონ რა. ნუ არის ამ ეს ტესტი რაც ჩვენ ჩაუბარეთ, ეს იყო საბჯექტი, ანუ იმ საგნის გამოცდა, იმ საგნის საავადმყოფო გამოცდა, რომელ სპეციალობაზე ჩვენ თვითონ მიდიხარ. თორე მეორე მხრივ კიდევ ბარდება ხოლმე როგორც წესი ყოველას მიერ, ვისაც ამერიკაში უნდა ჩაბარება, ზოგადი უნარები, რაც თუნდაც ჩვენთან არის. აი ზუსტად აი ჩვენთან რაც შემოიგეს ეს ზოგადი უნარები. ჩვენ ესეც ჩააბარეთ? კი, ცხადია, ცხადია ეს. ესეც საჭირო გახდა. ანუ თქვენ აპირებთ ამერიკაში განგზავნას? დიახ, დიახ, ჩვენ ზუსტად აი ამ მიზნით. დიახ, დიახ, ნამდვილად ჩვენ ამას ჩააბარეთ. ეს იყო მიზანი, რის გამო ჩააბარეთ? კი, ნამდვილად და აი ეს კითხვა რომ რაი რამდენად წაგვადგება, ნამდვილად ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი პირობა. გარკვეულ ეტაპი გაიარეთ ამით შეიძლება. დიახ, დიახ, ზუსტად. მნიშვნელოვანი ეტაპი იყო. ახლა შემდეგი ეტაპი არის, რომ უკვე უნივერსიტეტების ვებსაიტებზე შევიდეთ, დაუძებნოთ იქ უნივერსიტეტები რა იმ რომელ ადგილზე არის იმ დარგების მიხედვით, რომელიც ჩვენ გვინდა. მე შევიდეთ იქ, შევავსოთ აპლიკაციები, გავაგზავნოთ სხვადასხვა უნივერსიტეტებში. დავალოდოთ პასუხებს, რომელიც არის ხოლმე გაზაფხულზე, მარტი-აპრილში, როგორც ეს ზოგჯერ მაისში. თუმცა ალბათ როცა იგივე ეს უნივერსიტეტები, სადაც თქვენ გააგზავნოთ აპლიკაციას, ნახავენ ამ შედეგებს, ალბათ უფრო დაინტერესდებიან და უფრო გარკვეულად გამარტივებული იქნება, ხო? ნამდვილად, მაგრამ ხა ჩვენ აქ რომ მოდივართ ხოლმე, ანუ ძირითადად გვინდა რომ აი საზოგადოებას ვამცნოთ ამ ტესტის შესახებ თვითონ, აი იმიტომ რომ ხა ჩემი აზრით მნიშვნელოვანია. არ არის დიდად ცნობილი ხო, არ არის, კი, ნამდვილად არ არის ცნობილი, მაშინ როცა რატომ როგორ ფიქრობთ?
იცით რა, ჯერთი, იმიტომ რომ ანუ არაპოპულარულია, იმიტომ რომ თვითონ ფინანსებთან არის ეს ტესტი დაკავშირებული. ხა ჩვენ თუ საქართველოში რაღაც თანხას ვიხდით, რომ რაღაც დავუშვათ მაგისტრატურაზე მივიღონ, იქ რამდენი 50 ლარი მომგონი თუ არ ვთქვი. აი ეს ბევრად მეტი არის, სასაშო 150 დოლარია ჯერთი, მაგით არაბარებს ხალხი, იმიტომ რომ თან ცხადი აქ იმას უფრთხიან და მეორე იმიტომ რომ დიდი ხნის მომზადება ჭირდება. ბოდი ესე ვთქვა, ბოდი უფრო მარტივად ვთქვა, ეხლა თქვენ უფრო პირდაპირ ვთქვათ, ანუ თქვენ შეიძლება ამ მოსაუბრ არგინეთ. მე ვფიქრობ იმას, ვისაც დავშთ ამის ცოდნა აქვს, ეს აინტერესებს. ეს შეუძლია და გარკვეულწილად დარწმუნებული რომ ჩააბარებს, შეიძლება ყოველ ეს არ არის ხელმოწყობი თანხა, მაგრამ არც ეს თანხა რო ვერ გადაიხადოს, ხო? ალბათ ეს პრეს მომენტია, რომ თუ იცით რომ ვერ ჩააბარებთ, ყველა ფულს არ აღნიშნეს. ალბათ ეს მომენტია რა. კი, ეგ მომენტი არის და თან კიდე ხა ისეთი მომზადება ჭირდება რა, აი ძალიან გამძლეერი და ძლიერი მომზადება, ხო? ან თუ მეორე მხრივ ხა ყავს ჩვენ ამბობთ ძლიერი ფიზიკის სტუდენტები, ბევრს ვიცნობ მეც, გურამიც ბევრს ვიცნობ, ხა ჩვენ კი მართალია თავისუფალი დავამთავრეთ, მაგრამ ხა ჯავახიშვილშიც ბევრს ვიცნობთ, ილიაშიც ფიზიკის სტუდენტებს. მოდი და კიდევ ერთი შეკითხვა მინდა დაგისვათ, ესეც ასევე გარკვეულწილად შეიძლება ესეთი პირდაპირ შეკითხვა იყოს და აი ესეთი დავუშვათ ამ კუთხით, თქვენ ხართ ამ შემთხვევაში ძალიან წარმატებული ადამიანები, გარკვეულად ამერიკაში გაგრძელებას, ხომ? აი საქართველოში, ჩვენ დღევანდელ საქართველოში, დღევანდელ რეალობაში თქვენ ამ ცოდნას დავუშვათ, მიიღეთ კიდევ დარწმუნებული რომ მეტი განათლებას მიიღებთ ამერიკაში და დაბრუნდით, გაგიჩნდეთ ცოდნა საქართველოს დაბრუნებაში. ამდენად არის იმის რესურსი, რომ თქვენი კუთხე, თქვენი სპეციალობა, თქვენი ცოდნით, ძალიან მაღალი ცოდნით დაკავდეთ და დასაქვდეთ და ადეკვატურად მიიღოთ მერე შემდგომ ბუნებრივია მაღალი ხომ თქვენი მუშაობის. არის ამის საშუალება საქართველოს. მადლობა კახა ამ შეკითხვისთვის, ეს ზოგადად ის პრობლემაა. მეგონი ტკივნეული თემაა. კი, არა, საკმაოდ ტკივნეული თემა არის, თუმცა ეხა ჩვენ ნამდვილად მაინც გეგმოთ ცხადია. ეხა საქართველოში დაბრუნების და მუშაობის რესურსი ამჯერად რამდენად არის, ეგ ნამდვილად საკითხავია. როგორც ეს ეხა თუ გინდა რომ ამ და განხრით იმუშაო, აუცილებლად პროფესორი უნდა გახდე და მაგ იმით გააგრძელო რა. ანუ იმხელ აკადემიური თავისუფლება არ გექნება აქ, როგორც ამერიკაში, რომ აი დავშოთ შენ კონდეს დრო, რომ დაждდე და სტატიები აქვეყნო და აი ესეთ ტიპის შემოსავალი შევა აქ ნამდვილად. კვლევები არაწარმოო და ასე. ხო, თუმცა ხა ყავს ჩვენ ბევრი კარგი პროფესორი, მაგალითად ჩვენი დეკანი არის ვაჟა ბერეჟიანი, რომელიც ესე იგი არის ამერიკული ჟურნალისტ რეფერი და მიუხედავთ იმისა, რომ ახლა საქართველოში არის და საქართველოში ასწავლის, ხო? იქიდან ყოველთვის ეგზავნება იმ ამერიკული ჟურნალიდან სხვადასხვა აპლიკანტების მიერ ჩაწერილი სტატიები, რომლებიც რეფერის მიზანი რა არის, რომ გაასწოროს რაღაც სხვას მიერ მეცნიერული სტატიები, რომ რაღაც შეცდომები არ გაიპაროს იქ. თუნდაც აი ეს მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან დისტანციაზე არის და ახლა ამერიკაში არ არის, მაინც ახერხებს, რომ ამერიკული ჟურნალისტი ხო, ესეთი რაღაცები ხდება, კი, ესეთი რაღაცები ნამდვილად ხდება. მაგრამ თვითონ აღმოთ, აი ხო გეუბნებით, აკადემიური თავისუფლებას უნდა მიაღწიო ჯერ, უნდა გახდეს საკმარისი დონის მეცნიერი, რომ მე ან რეფერობა შემოგთავაზონ, თუმცა ესეც უნდა გვახსოვდეს, ხო, აი ამერიკაში ნამდვილად ძნელი არის აი ესეთი პერმანენტული და მუდმივი სამსახურის შოვნა რა. ეს არ არის ესე, რომ ყველა გაჩერდა. ეს არ არის, რომ წახვიდე და აი ყველაფერი ხსნილი გაგზად და ძალიან ხო, რაღაც უკვე ბეჟგონია ხო, ეს განალახვა შესაძლოა. ხო, პირიქით ახლა მე დიდად მართალობით ხათ, ფეორად მეჩვენია ხე საქართველოს რო იყოს გომარიო ნამდვილად დაარჩება, რა თქმა უნდა, იგივე განცხადებით, იგივე საშუალებული იყოს აქ ბუნებრივი რაკინეული. მე სწავლის გულისთვის გვიწევს. თუმცა ერთი რამ აღნიშნოთ, რომ არსებობენ თქვათ სტუდენტების ნაწილი, რომლებიც თავიდანვე საზღვარგარეთ მიდიან განათლების მისაღებად, ამას ჩვენ ცუც ვერაფერს ვერ ვხედავთ ამაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის მიზეზი, რომ აქ ვერ ისწავლი და გარკვეულწილად ვერ მიღებ, აი თქვენ დაამტკიცეთ, რომ ეს ესე არ არის, თქვენ საქართველოში მიიღეთ განათლება და აი ამხელა შედეგს მიაღწიეთ, ხო? და ცირამ გონე კიდე ძალიან ხშირი ყოველს არ ეხება ბუნებრივია, რომ დავუშვათ მიდის და აი ამერიკაში, ევროპის სხვადასხვა ქალაქში უნივერსიტეტში სწავლობს და რატომ გქოთ მე ეს იგონიათ, რომ თუ გაქვს იქაური დიპლომი რომელი უნივერსიტეტის ეს ადეკვატურად უკვე ნიშნავს იმას, რომ შენ დიდი ცოდნა მიიღე. ეს არ არის ალბათ, ხო? ხო, არა, ცოდნა მიიღე. მარტო ეს დიპლომი გაქვს რომელიღაც ცნობილი უნივერსიტეტიდან, რაღაც ევროპული ქალაქისგან დაუშვათ ამერიკის, იმას არ ნიშნავს, რომ შენ ხარ მოდი ხარ ძალიან განათლებული. შეიძლება აქ სწავლობდეს. მაგას ნამდვილად არ ნიშნავს. ხო, რაღაც ბევრს გონია, მე სამწუხაროდ არის ბევრი სამწუხაროდ თუ აქვს თორი დიპლომი, ესე იგი ის კარგი თანამშრომელი. არა, მაგას ანუ თვითონ იმებს, ვინც ეგეთ დიპლომებს იღებენ, ეგ გონიათ, რომ განათლება აქვს და მაგას ისდებიან, მაგრამ ხო, უკვე რაღაც ის არ თითქოს. შედეგი არ მოიღებენ. მაგრამ იმაში არ ცდებიან ის, რომ გონიათ, რომ ცხოვრი დიპლომით კარგ სამსახურს აიწყობენ, როგორც წესი მაგას ყურადღებას აქცევენ. მაგას ვიძახი და ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი აქვს ჩემი აზრით, რომ იგივე ბევრი სამსახურში თუ არ უცხოვრი დიპლომი, ქართულ უნივერსიტეტზე ძალიან ბევრი მშობლებისგან არასწორი წავარია დიპლომი აიღოს ეს. მიდგომა არის ეგეც. მაგალითად, მე მუშაობდი ადრე ერთ სამსახურში, არ დავასახელე მართ სამსახურს და ყავდა ხელმძღვანელი და გაუშვეს და მოიყვანეს, ხომ ხოლოდ იმიტომ, რომ ის ჩამოვიდა ამერიკიდან და ამერიკაში ისწავლა.
ხოლოდ მაგითო მოიყვანეს. Ну, არანაირი მიდგომა არ მესმის ცოტა არის, ხო? გასაგები არა და ეხა მაგალითად ფიზიკაზე ბევრს უწევს ხოლმე, რომ აი ანუ ეხა ზოგი ხალხს უწევს რომ სამუშაო იშოვოს, გადავიდეს ეხა ჩვენამდე მეცნიერება გვინდა, მაგრამ ბევრი გადადის ხოლმე ინჟინერიაში რა. Да, ეგეთი ხუმრობაც არსებობს, რომ ესა რა ქვია, ანუ დიპია, იკითხებიან ხოლმე, რომ აი აი ხა რაც რომ მოვლენ ხოლმე, რომ აი ხა უნივერსიტეტში რაც ისწავლეთ, ეს ყველაფერი, ეს არაფერი არ დაგჭირდებათ, ეს ყველაფერი თავიდან უნდა ისწავლოთ და ვის ვინც დიპლომად მომდის, ეუბნებია, რომ არა, ეს უნივერსიტეტის დიპლომი აუცილებლად საჭირო, ანუ თქოს რა შეხავსებლობა არის რა. გურამის უნდა და რაღაცის დავადო. ეცით საინტერესო. გურამი თავში გაგულა და ანუ უბრალოდ თქო თავის მიღწევაზე და არაფერი კომენტარს არ აკეთებ. ესე ვინც მართლა ამის წარმოადგენს თავის თავზე არ ულაპარაკოს მართალი. ბატონო? ვინც მართლა ამის წარმოადგენს თავის თავზე ულაპარაკი არ უყვართ ხოლმე. აშენ დავიწყე ულაპარაკი. ეცით რა მაინტერესებს ძალიან მნიშვნელოვანია ერთი საკითხი. აი თქვენ საბოლოოდ აი რა არის თქვენი კულმინაცია? რაზე მე რის შემდეგაც იფიქრებთ, რომ აი უკვე მიღწეული გაქვთ რაღაცა დონეს, რაღაცა სურვილები, ოცნებები ახდენილი გაქვთ, აი რისკენ ისწრაფვით? რა არის თქვენი მაქსიმუმი, ასე ვთქვათ? მაშინ ხა მე ვიტყვი. აი წუდი რა მოხდა. ესე იგი, ანუ მაქსიმუმი რა თქმა უნდა არაფერში არ არსებობს, ეგეთი მიზანი კონკრეტული რო იქ მივახწევთ და გავჩერდებით არ არის. ანუ მეცნიერებას ან ყოველდღიურ და განვითარებას გულისხმობს თავისთავად. ეხა არის რაღაც ეტაპი ალბათ ცხოვრებაში, რომ იმის მერე საზოგადოდ ანუ მეცნიერებაში როგორც წესი სიახლეებს აღალნერ გამენ ხოლმე რაღაც ასაკის მერე, მაგრამ ყოველთვის არის საშუალება ანუ ჩემ შემთხვევაში რომ რაღაც ანუ სხვას შეუწყო და ახალგაზრდებთან მუშაობენ მერე ძალიან წარმატებულად და ეგ ან გაჩერება არასდროს იქნება რა. მოდებევად განახლებადი პროცესია. ინტერნეტის მეცნიერება ალბათ ხო? სულ რაღაც ისწრებაში ხარ, სულ რაღაც აღმოჩენაში ხარ და სულ პროცესია როგორც კი. რაღაც მომენტში ან მე უკვე ახალ თაობას რო შეეწყო და ახალ თაობები აღზარდო და გადასცე შენი ცოდნა, ეს მაინც იქნება. მოდი გულწრფელად გითხარით მას შემდეგ რაც მე იმედი მაქვს თქვენ წარმატებით გავიტყობა ეტაპზე და ამერიკაში აღწევოთ ახალ და ლოგიკ მართლა წახვალ და მართლა შემდეგზე იქნებით ორიენტირებული და არა ისე როგორც წაგანულობარაკეთ ამაში მჯერა. მას შემდეგ რაც დავშლის მოხდება, მამდენად ფიქრობთ რომ დაბრუნდეთ საქართველოს და თქვენი მოღვაწეობა, თქვენი ცოდნა, თქვენი პოტენციალი ჩვენ ქვეყანას მოხმარდა. მე ვფიქრობ რომ შეიძლება ამ რესურსი არ იყოს. თუ ფიქრობთ ამაზე, თუ მე ვფიქრობ რომ დავშოთ ამერიკაში განაგრძელოთ თქვენი მოღვაწეობა. Ну, რა, შეიძლება საქართველოს თუ რამე ცენტრი გაკეთდება რეალურად, რა თქმა უნდა, დიდი სურვილი იქნება რა. Და საზოგადოდ ახლა მეცნიერი რო ხდება, როგორც თან განსაკუთრებით ფიზიკაში ძალიან მოქნილი ხდები. ახლა ბევრი მეცნიერი არის ქართველი, რომელიც საზოგადოდ ამარა ხშირად ჩამოდიან საქართველოში, ნუ ჩვენ სტუდენტებსაც ხელს გვიწყობენ და აქაც ატარებენ ლექციებს, ასე ვთქვათ. Ну, დიდი სურვილი არ რა დაბრუნდეთ აქ მოახმაროთ ჩვენი ცოდნა, მაგრამ რამდენად შესაძლებელი იქნება იმის და მიხედვით, რომ რაღაც ნაწილობრივი ურთიერთობა აუცილებლად გვექნება თუ სტუდენტი. მე ამერიკაში ვიცი, თუ არ ვწები მსოფლიოს ბევრ წამყვან უნივერსიტეტში და ბევრ წამყვან დაუშვოთ თუ სკოლებში თუ არ ვიცი, ძალიან ძალიან გამოჩენილი ქართული ფიზიკოსები, ძალიან წარმატებული და რაღაცა გარკვეულ ლანჯაფსაც ქნიან. ნამდვილად არ არის ისე ბევრ შეიძლება იგონოს რა ფიზიკის დონე არ არის, მაგრამ არსებობს, ანუ ფიზიკის დონე არის რა და კარგი ფიზიკოსებიც ყოფს უბრალოდ შეიძლება ხა ამ დონეზე ისე არ არის როგორც ამდენად სასურველია. მე პირადად ხა იმ გურამის დასმუშა კითხვასაც ვიტყვი, რომ ეს მეც პირადად ხა ერთ-ერთ აუცილებელ პირობად მიმაჩნია, რომ აუცილებლად დავბრუნდეთ და რაღაცნაირად შევეწიოთ ამ დარგებს ჩვენს კულტურაში. და ისიც საინტერესო კიდევ ერთი მომენტი, ის ვინც აღრჩება, ვთქვათ, აი მინდა რომ რჩევები მისცეთ, ვთქვათ, როგორ უნდა მიაღწიონ, აი თქვენ რა გქონდათ ის გამორჩეული თვისება, აი ეს ამ სამ ადამიანს რის გამოც ასეთ წარმატებას მიაღწიეთ, სხვებსაც რო უთხრათ, რა უნდა გააკეთონ? ერთგვარი რეცეპტი თუ არსებობს? მე მე შეიძლება ძალიან რთულია ეს, მაგრამ კი ბატონო, ანუ ვისაც სურს რომ უცხოეთ შეისწავლოს ეს, ანუ ამ გამოცდისთვის უნდა იმზადოს აუცილებლად რა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა და ანუ ფაქტობრივად უნდა იყოს ძალიან მოტივირებული ამ გამოცდისთვის. ეხა ეს ძნელი სათქმელი, ანუ ალბათ მაინც ზოგადი ტერმინებით მომიწევს ლაპარაკი ამ საკითხთან დაკავშირებით. კონკრეტულად რა ჩვენ ხოლმე გაგვიწევთ. ეს ანუ საზოგადოდ ისე არ არის გამოცდისთვის ჩაბარება მომიწევს და დავჯდე ხა ბოლო ნახევარი წელი თუ ნახევარი წელი და ის ანუ ჯერ პირველ რიგში რაღაცა ფიზიკის განხრა უნდა აინტერესებდეს რა თქმა უნდა და შემდგომ შეს ყველაფერი ჯერ იწყება სკოლიდან
და შემდეგ უნივერსიტეტში ბაკალავრიატზე ანუ ცოდნა უნდა დააშენოს, რომ გაუჭირდება მაგისტრატურა. თავიდანვე უნდა მიყვენდეს, შესაძლებელია რომ ჩააბავნე ეს ტესტი, რა თქმა უნდა, თუ თავიდანვე ამას მიყვენდნენ და აერჩენენ. გები ბოლოსკენ ჩვენ დრო ამოიწრა ორი სიტყვით რომ მითხრათ ალბათ საინტერესო იქნება. საერთოდ რამდენად არის დაინტერესება, აი დავუშვათ თუ ინტერესდება ახალი თაობა აბიტურიენტები ამ გამფეს არჩევა. ძალიან ბევრი და კარგი აბიტურიენტია. აი რამდენი აბარებდით და ისამა გადალახეთ ეს, მაგრამ რამდენი აბარებდით? არა, ხუთი კაცი აბარებდით, ნუ თუმცა ეს მაინც ჩვენი თაობა ვართ, მაგრამ ახლა აბიტურიენტებს რაც შეიძლება ახალი თაობის მოსწავლეები და ძალიან კარგი თაობა არის რა, ძალიან კარგი თაობა არის. ესენი წავლენ ფიზიკაში, ნუ ძალიან კარგი. აქ შედეგებს უნდა აღვიქვას. შეიძლება კი მდგომარეობა, ნუ სადაც წავლენ გინდათ სახელმწიფო უნივერსიტეტებში, გინდათ თავისუფალ უნივერსიტეტში, მათ აქვთ საკმარისი ის, რა ქვია, მონდომებაც და ის ნიჭიც, რომ კარგი შედეგები მიიღონ. ძალიან კარგი. თუნდაც აი ისინი რომ წავიდნენ და მე საქართველოსში დარჩნენ, ჩემი აზრით ეგეც უკვე კარგი შედეგი იქნება. უღრმესი მადლობა, წარმატებებს გესურვებ, დიდ წარმატებებს გესურვებ და დარწმუნებული ვარ, რომ დიდი მადლობა. აუცილებლად ის სახელები და გვარები გახდებით, რომლებიც დიდ მეცნიერებს შორს მოიაზრებ. დიდი მადლობა. დიდ წარმატებებს. დაბინობა ჩამოკართმევ რა აუცილებლად დაგხვდებით და ამ ყველა დაგროვილ ცოდას მოახმართ თქვენ სამშობლოს. კი ბატონო, კი. კარგად გავით, უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მე შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს თავისუფალი უნივერსიტეტის ფიზიკის სკოლის კურსდამთავრებულები საბა შარიქაძე და გურამ ქართველიშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები.